გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ნუგზარ ბარდაველიძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემას ძალაუფლება ხალხს. დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ჰენრი კუბრაშვილი. მე მგონი საზოგადოება მას კარგად იცნობს, მაგრამ მაინც შევეცდები წარგადგინო, თუმცა შევე რამე გამოჩნდეთ თქვენ აი მრავალრიცხო ჩამონათვალში. პროფესორი, სპორტსმენი არაერთ სახეობაში, ამ ქართული კოლხური და ქართული ცურვის, რა თქვა მაგას, აღადგინეთ ხო ეს, და არაერთის ჩემპიონი და რეკორდსმენი. დღეს ძალიან საინტერესო და მრავალფეროვან თემატიკაზე გვექნება საუბარი. სამწუხაროდ ჩვენ მაყურებელს ვერ გავახარებთ, რომ ეს ახალი წელი ერთობ ძიმე სურათებით დაიწყო, როგორც თქვა საშინაო პოლიტიკა და ასე საგარეოც არ გვანებივრებს სამწუხაროდ ამ წელს. ყოველ შემთხვევაში ეს პირველი თვე ერთობ შეიძლება ითქვას დრამატული ეპიზოდებით აღინიშნა. პირველი ბატონო ჰენრი, მაინც მინდა ეხენა დავიწყოთ, უშიშროების საბჭო იკრიბება, თქვენს წლების მანძილზე ვიცით ამ სფეროში აქტიურად გიწევთ მოღვაწეობა. და ერთი ორი სიტყვით თუ აი შეაფასებ, თქვათ, რას უნდა ელოდეს საზოგადოება აი ამ უშიშროების საბჭოს აი ამ შეხვედრით და თქვათ, რამე ცვლილებები იქნება თუ არა, თქვათ, წინა წელთან შედარებით, იმიტომ ვიცით, რომ აქ ხდებოდა არც უიშვიათად იგნორირება ზოგიერთი თანამდებობის პირის მიერ ამ უშიშროების საბჭოს ხდომებისა. ეხლა მე უნდა თქვა, რომ ეროვნული უშიშროების საბჭო ეს შინაარსობრივად და არსობრივად არასწორად არის გაგებული, თორემ რაც ახლა ხდება არ მოხდებოდა რა. იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ეროვნული უშიშროების საბჭოს დისკრედიტაცია მიდიოდა რაღაც პერიოდში, ხო? კი ბატონო, გეთანხმებით. მერე შექმნეს კიდე პარალელურად იგივე ფუნქციების მატარებელი ანგლის პრემიერ მინისტრის აპარატი. ხო, ყოველ შემთხვევაში ეს არის აი რაღაც კრეხელობა, რაღაც საშინელი, იმიტომ რომ სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული, იმიტომ რომ ეროვნული უშიშროების საბჭო სახელმწიფოს წინააღმდეგ თუ პრეზიდენტის წინააღმდეგ? არა, ეს გაუცნობიერებლად აკეთებს. იბათ. არიციან რა არის სახელმწიფო, იმიტომ რომ საქართველოში სახელმწიფო კაცები იშვიათად არიან ხელისუფლებაში. იმიტომ რომ არიან კარგი კაცები, კარგი ბიჭები, კარგი ადამიანები შეიძლება რაღაცა, მაგრამ აი აქ სახელმწიფო კაცი უნდა იყოს ხელისუფლებაში. და თქვენ იცით ახლა მარტო აი ტალეირანის მაგალითი რო ავიღოთ, ხო? ტალეირანზე გათახსირებული პიროვნება საფრანგეთში არ არსებობდა, ხო? მაგრამ ლუისათვის შეუცვლელი საგარეო საქმეთა მინისტრი. თელი საფრანგეთისთვის. ნაპოლეონი მოვიდა, შეუცვლელი საგარეო საქმეთა მინისტრი იყო. დაბრუნდა ლუი, არა? შეუცვლელი ის იყო, რა ქვია, საგარეო საქმეთა მინისტრი. მისი ლამაზი თვალები და ის კი არა, აინტერესებად სახელმწიფო ინტერესებზე მომუშავე მუშაკი, ხო? და ასეთი სახელმწიფო, იმიტომ რომ ჩვენთან უყურებენ ის რა არის, ეს რა რაღაც სასაუბრო ბავშვი რაღაცები. ეს მაგა ძალიან ისეთი გამონაკლისებსა, წაგებული საფრანგეთი ვენის კონგრესზე, მან მოგებულად შეძლო რომ მოგებულის პოზიციაზე ჩაეყენებინა. იმიტომ რომ კიდე გეუბნები, სახელმწიფო კაცი სხვა რაღაცა არის. და უბრალო ადამიანი, პროფესორი, თქვათ, ექიმი, თქვათ, რაღაცა სხვა რაღაცა. ესე კითხავს დაგისო, რაღაცა. დაგაწყვეტინეთ რა, როცა თქვათ იცვლება, ნუ ხა დემოკრატიულ სისტემას თუ ავიღებთ, იმ ტალერენი მაინც ის იყო, ეს აბსოლუტიზმის პერიოდში დაიწყო მისი კარიერა, გასაგებია, ჰერცოგი იყო და სხვანაირად მოხდა იმ ადგილზე, ნუ მე ჩამოყალიბდა. მაგრამ როცა ესე დემოკრატიულად იცვლება, ყოველ 4 წელიწადში ახალი ხელისუფლება მოდის, ახალი გუნდი და ესე იგი არ არის მაგის რო გაზარდონ ეთყობა სახელმწიფო. ასეთაზე არ არის. კოჭებში ეთყობა
მეხლა მე პირადად ჩემთვის ის არის, რა ქვია, რომ ხედავარ პარტიელ, იმიტომ რომ ხო ძირითადად პარტიული მებით არიან, პარტიული ინტერესებით და იმით გაჟღენთილებით და სახელმწიფო ნაკლებათა ინტერესებით. მეხლა მრავალ პარტიული, მრავალ პარტიული სისტემა სადაც ყველა ქვეყანაში ესია. ხო, რა არა, ეგრე არ არის. იქ პროფესიონალები არიან. აქ ძირითადად მედროვეები მოდიან პარტიებშიც და პოლიტიკაშიც. მედროვეები ჩვეულებრივი, რომლებიც საშოვარზე არიან შემოსული პოლიტიკა და ქვეყანასაც მე რომ მოდიან ხელისუფლებაში მაპატიეთ უკაცრავად ხმარობენ ამ ქვეყანას თავის სასარგებლოდ. ეს ხო ძალიან მარტივი და ჩვეულებრივი ამბავია. ამას ხო ხედავთ რა? იმიტომ რომ სახელმწიფო კაცი რომ მოდიოდეს, მაშინ ის სახელმწიფო საქმეს გააკეთებდა პირველ რიგში. მისთვის მთავარი იქნებოდა სახელმწიფო ინტერესი და მეორე მისი საკუთარი პირადი და რაღაც ინტერესი. აი აქედან გამომდინარე ვლაპარაკობ. კი ბატონო, აი უფრო მაშინ აი დავკონკრეტდეთ ამ უშრების საბჭოსთან დაკავშირებით. თქვენ ვიცი რომ ის სახელწოდება ძარ მოგწონთ. არა, სახელწოდება ის ეხლა ეს რაც არის, ეს ნორმალურია, იმიტომ რომ ეს კონსტიტუციურად არის ეროვნული უშრების საბჭო და ამას ვერ ცვლიან უგნურები რა. თორე ის დანარჩენს უსაფრთხოებას, ეს სულ სხვა ტერმინია, სულ სხვა შინაარსის ტერმინია და ესეც ვერ გაუგია რა. ის თქვენ მაგას წიგნით მიუძღვნით, ხო ამ ტერმინებს. ხო, ეს ხო, რა ვიცი, იმენა მთელი ქართული ენათმეცნიერების მიერ დადგენილი ტერმინია, ხო? ამათო ვიღაცას თავში, იმიტომ რომ არასერიოზული ხალხია ყველა საქმეში რა. აი და რა მოწონს უსაფრთხოება არქმეს, რა შუაშია უსაფრთხოება, ტექნიკური უსაფრთხოება შეიძლება, თქვა, ღვედების მოძრაობის უსაფრთხოება შეიძლება, მაგრამ ეროვნული სახელმწიფოსთან, ეროვნული მას დაკავშირებული, აქ არის უშიშროება. ეს შინაარსობრივად ახლა გძელი სხვა თემა არის და ყოველ შემთხვევაში არნოლდ ჩიქობავა და ქართული ენათმეცნიერება და ილია ჭავჭავაძე და 15 საუკუნოვანი ისა ჩვენ ისტორიაში არსად უსაფრთხოება არ ხვდება. ეროვნული უშიშროების ტერმინი უშიშროება იხმარება იმ კონტექსში, როგორიც დაადგინა ჩვენმა ენათმეცნიერებმა. კარგი, და ჩვენ გვაქვს ორი ესეთი თქვა საბჭო სააგენტო და რა და ახლა რა შეიძლება? ანუ ხაესხი უნდა გაზრდილი იყო ორჯერ, ხო? გაზრდილი იყო, მაგრამ ერთითონ კიდე ვიმეორებ, ეროვნული ისეთი გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი სახელმწიფო. ხო, ჯერ იცით გარემოცვა, იცით უამრავი ისა, დასავლეთი, აღმოსავლეთი, სამხრეთი, ყველა მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ხშირად მარტო რუსეთზე გვაქვს, ვთქვათ, სპეცსამსახურების იმაზე, ხო, მაგრამ იგივე რა სომხეთს ნაკლები სპეცსამსახურები ყავს და ნაკლებად მუშაობენ საქართველოში. ეხლა მე შეიძლება ხო, ყველა ქვეყნის სპეცსამსახურები მუშაობს, ნაკლებად მუშაობს. ყველა ქვეყნის სპეცსამსახურები მუშაობს. ამ წინაშე დგას რაღაც აი კატასტროფული დღე. ყველაზე მწვავე მაინც შეიძლება ისლამური სახელმწიფო იყოს და ის გამოწვევა, რომელიც ჩვენთან ახლოს არის, ჩვენი საზღვრიდან რაღაც 500 კილომეტრზე. აქ ლაპარაკი მე იმაზე კი არა, რაღაც ცალკეული იმაზე კი არა. თვითონ სახელმწიფოებრიობა, ხო ხედავთ, აი ჯერ კიდე ვერ მყარი სახელმწიფო ვერ ავაშენეთ, ხო? ამდე 25 წელიწადია. და იმ ქარის და ნიავის იმაზე იმაშება, იყება აქეთიკით, ხო? აი ახლა ვინ მოიყვანს ხელისუფლებაში, პრორუსულ ძალებს მოიყვანებენ თუ პრო სხვა იმას სახელმას მოიყვანებენ? ესე იგი ჩვენზე არაფერი აღარა დამოკიდებული. ალბათ ეს ჩვენ თვითონ გვინდა რომ ესე იყოს, ჩვენ თვითონ ვაყენებთ. ანუ ჩვენ აი ესე იგი ძირითადად საზოგადოების დიდი ნაწილი ეს არის, ხო? რა თქმა უნდა, სახელმწიფოში ხელისუფლება თუ პარლამენტი ყველა არის პროქართული უნდა იყოს. ის ქართული ინტერესების დამტარებელი და არანაირი თქვა, არც რუსული, არც ამერიკული. ბატონო გზარ, კიდე ვიმეორებ, თვითონ მოსახლეობას ქართველი ხალხიც არასახელმწიფოებრივად აზროვნებს და ცხადია ჩვენ ბოლო 600-800 წელი საკუთარი სახელმწიფო როგორც ასეთი არ გქონებია დამოუკიდებელი. ის რაც იყო, ახლა რაღაც ცოტა გამონათება იყო გიორგი მწინვალის დროს, გამონათება იყო ერეკლეს დროს, რაღაც ის ცალკე ორი სამეფო ისა რომელიც სახანო იყო ფაქტიურად ირანის და სამეფოს ჩვენ ვეძახთით ამას, ხო? არ გქონებია და თანაც თუ ვიყავით ეს რაღაც წარმონაქმნები, ისინიც ამ უცხო სახელმწიფოების სამფლობელოში მე თქვენ ვიტორიკიდან და მე ბოლო 100 წელიწადი საერთოდ სხვის სახელმწიფოში ცხოვრობდით თელი ქართულად დაცულად, ხო? თვით ცხოვრობდით, არ ფიქრობდით საკუთარი კანონებს ხვები აკეთებდნენ, ხვები იცავდნენ ყველაფერს, ხო? შენ მარტო უნდა გეკეიფა დროგეტარები და ბატონო, ასე სახელმწიფოებრიობის ატროფია განვითარდა, მაგაში გეთანხმები და ალბათ ეხა ჩვენ დავიწყეთ უშრებაზე საუბარი უბრალოდ აი ამ საბჭოს შეკრებაზე, მაგრამ აი
თქვენი იქიდან გამომდინარე, რაც საუბრიდან გამომდინარე, ალბათ ზუსტად აი ეს რო სახელმწიფოებრივის ეს ახმა არ გვაქვს ესე სრულად ესე ძლიერად, ალბათ ამასთან კავშირში იქნება ლარის ესეთი საშინელი დეველოპაცია, ხო ესე სტრაფი და კატასტროფა. მე მაინც ამ ეროვნული შრომის საბჭოსთან დაკავშირებით კიდე მაპატიო. აი ხო ეს ორივე თემა მინდა ერთად განვიხილოთ. ესე იგი, ეროვნული უშრების საბჭო იქნება რისთვის? ხომ არის კიდევ სახელმწიფო უშიშროება, ადრე სამინისტრო იყო. ეხლაც უვიცებმა დაარქვეს ისევ რაღაც უსაფრთხოების რაღაცა დაარქვეს, ხო? ესე იგივე იმას, იმიტომ რომ უშრება ეს ვიღაცამ შემოუგდო და ესენიც აი იმეორებენ ჟურნალისტების უყველა ამ იმას. ეხლა რა არის? ეროვნული უშიშროების საბჭო იქმნება რისთვის? იქმნება იმისთვის, რომ მოსალოდნელი საფრთხეები გამოავლინოს. ამის ამოცანა ერთადერთი ეს ის კი არა რამე რომ მოხდება მერე გააკეთოს რა თქმა უნდა წინასწარ იმიტომ რომ ამისთვის არსებობს ოპერატიული სამსახურები იგივე უშიშროების სამინისტრო თუ რაც არის ოპერატიული არის სტრატეგიული კი ბატონო იმიტომ რომ სამინისტრო თავდაცვის სამინისტრო ეს მომხდარ ფაქტზე აი სანამ მოხდება საშიშროება სანამ დადგება ამის ანალიზი ამის ეს არის ამის არსი გეთახმები უნდა გამოავლინო მოსალოდნელი ამაზე უნდა მუშაობდეს შენი გაყოფილები მიმართულებების მიხედვით. უამრავ კომპონენტ შეიცავს. ალბათ მუშაობენ მე. არ უამრავ კომპონენტ შეიცავს ეროვნული უშიშროების უზრუნველყოფა. ეს არის პოლიტიკური უშიშროება, თავდაცვითი უშიშროება, ეკოლოგიური უშიშროება, ეკონომიკური უშიშროება. ესე იგი, უამრავი ყველაფერში, ესე იგი, თურმე ყველა სფეროში, აბსოლუტურად ყველა სფეროში არის ეს კომპონენტი შემავალი ამაში ცალკეული იმით. აი ამ ცალკეულ იმის მიხედვით უნდა მუშაობდნენ სპეციალისტები. არა ისე რომ დღეს მოხდება და მე იკრიბებიან და რა გავაკეთოთ. არა, ის სპეციალისტები სულ მუდმივად, მუდმივ რეჟიმში უნდა როგორც პულსზე გიდებს, ხელი ასე უნდა უდებდეს სანამ გადაბრუნდება თავის სფეროში. გამოავლინოს აი ანალიზი, პროგნოზი, ყველაფერი, ავლენს აი მოსალოდნელი საფრთხე. ამ იმართულებით შეიძლება იყოს აი მოსალოდნელი, ეს ამუშავებს ამას, აკეთებს გადაწყვეტილებას და ვარიანტებს ამუშავებს ამ სფეროში. რომ მოხდეს, ვთქვათ, ფაქტი არა, ის მოსალოდნელი მაინც მოხდა, ხო? ან ჯერ თავიდან არიდების გადაწყვეტილებას და ვარიანტებს ამუშავებს. ან თუ მოხდა იმის ვარიანტებიც აქვს და ხელისუფალს ეს გამზადებული, აი მოხდა, გამზადებული ვარიანტები უნდა ქონდეს და მისი ნიჭიდან გამომდინარე, რომელ ვარიანტს აირჩევს, იმის მიხედვით უნდა გააკეთოს. ჩვენთან ამ თვალსაზრისით საერთოდ არაფერი ხდება. ამიტომ სახელმწიფოზე ლაპარაკი ზედმეტია საერთოდ. აი ჩვენ ვართ და მithumetes დღეს ახლა როდესაც აბსოლუტურად უცხოეთის სპეცსამსახურები და განსაკუთრებით რუსეთის სპეცსამსახურების ხელშია მთლიანად ყველაფერი. მართავენ ისინი პროცესებს, იმიტომ რომ ქართველებს არცალიათ თავიანთი სახელმწიფოსთვის. გეპიძე არცალიათ, მათ იმიტომ რომ გასამართლებელი ყავს მეორე ქართველი, საშოვარი აქვს ფული, პრემია აქვს ასაღები. ისაკ ამაზე ფიქრობს და სახელმწიფოზე არავინ არ ფიქრობს. ეგეც აი არ არის. რა თქმა უნდა, გასაგებია თან მithumenes ორი ახალი წელი ორი შობა და ეს ხო საერთოდ კალენდრიდან ამოსაგდებია. ამოსაგდებია. მე ამ სასწავლო პროცესში ხო ეხლა ხედავ როგორ არის ეს ისია ისა რაგეთ ასა ის დასვენება მე შაბათს კიდე ესე იგი მთლიანად მთელი თვი არის ამოვარდნილი სასწავლო პროცესი ისე კი არ გეგმავენ რომ აი გააგეს ბევრი მაგრამ ეს სასწავლო პროცესი მაინც ისე დაგეგმე რომ ეს არ შეეხო კარგი მაშინ ეხებზე კიდიათ ესე ბატონო მე ესე აზრი მომივიდა უცებ აუღელ კი ბატონო ესეთი სლოგანი ხო არ შევთავაზოთ რომ სანამ ურემი გადაბრუნდება მანამ რა თქმა უნდა ყველაფერი გაითვალისწინო მე ამ თემიდან ლარის მასე გადავიდი, იმიტომ რომ ყველაზე მწვავე რაც არის, მაინც მოსახლეობა აღიქვამს, თქვა იმ პრობლემას, რომელიც პირდაპირ ამ ჯიბეს ურტყავს. აი ეს ლართან დაკავშირებით, ჩვენ აი გაგვახარეს დღეს დილით, რომ ორი პუნქტითო ლარი გამყარდაო. Ну, ეხლა ეს ისეთი საკითხია კონკრეტ, ეხლა მე ეროვნული უშრების სპეციალისტი კი ვარ თეორიულად, პრაქტიკულად. ეკონომიკური უსაფრთხოება უშრება არის ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი. ერთ-ერთი უმთავრესი ამას. აი, მაშინ ერთ პატარა იმას მინიშნებას გავაკეთებ. აქ როცა გამოდიან თქვა, არაერთმა ექსპერტმა აღნიშნა, რომ ლარის ესეთი
ვარდნა გამოიწვია იმან, რომ თქვათ, ვიცით, აზერბაიჯანში, რუსეთშიც შემცირდა, თქვათ, აი ამ გადასახურდებელი, თქვათ, ის კონტროლი დაწესდა ერთ სიტყვით, მარტო ბანკებში შეიძლება ვალუტის გადახურდება და იქიდან მოაწყდა ხალხი, რომ აქ თავისუფლად ლარი, დოლარი შეიძინონ და მერე გაყიდონ ესეთი სავალუტო სპეკულაციები. რა თუ ეს მართალია, მაშინ რამდენად დაცულები ვართ? ჩანს, რომ ბევრად უარესი პროცესები წავა. თუ ამაზე კონტროლერ, მე მინდა გაგახსენოთ, აი 80-იანი წლების დასაწყისში მეტყვი იყო სწორი პოლიტიკა, თუმცა მაშინ ძალიან რაღაც ბევრი ამაზე ქილიკობდა, როდესაც აქ შემოიღეს სატალონო სისტემა, პურზე, კარაგზე, შაქარზე. რატო შემოიღეს? იმიტომ რომ მეზობელი რესპუბლიკებიდან ჩამოდიოდნენ ყოჩაღი ბიჭები თავისი მსუბუქი ავტომობილებით, ერთ საბარგულს გაავსებდნენ, თქვათ, კარაკი და მერე იქ ზვირად ყიდდნენ. აიტო ჩვეულებრივი აი მოქალაქე თბილისზე, რომელიც სამსახურიდან ბრუნდებოდა, მას მაღაზიაში აღარც პური არ ხვდებოდა, ვერც კარაკს ვერ შეიძენდა. ვერ ჩაკარდა ეს. კი, რა თქმა უნდა, არა, მე ვთვლი, ეს იყო ძალიან სწორი პოლიტიკა იმდროინდელი საქართველოს რესპუბლიკის ხელისუფლების, რომ იქ მშრომელ ადამიანს მისცეს გარანტია, რომ მე რაც არ უნდა გვიან მოვსულიყავ, ჩემი პური იქნებოდა პურის მაღაზიაში. მე ის რაც იყო წონა კარაკი და შაქარი შეხვდებოდა. მე ვიცი რომ ბევრს რჩებოდა, იმიტომ რომ ხა მოსახლეობის ნაწილი კარაქს საერთოდ არ ხმარობს და არ ჩაქარს არ ხმარობენ, ხო, გასაგებია ჯანმრთელობიდან გამომდინარე. ხო და აი ამიტომ ეს აზრი გამიჩნდა, როცა უსმენ რომ გამოდის არაერთი ექსპერტი და ამბობს რომ აი ეს აზერბაიჯანის და რუსეთის თქვათ იმ პოლიტიკის ბრალი. მაგრამ რა თქმა უნდა ეს პოლიტიკა სწორე მიიღეს, რომ თავისი ქვეყნის ვალუტა უფრო მტკიცეთ ყარად შეინახონ, მაგრამ თქვათ ზოგიერთი, ნუ ახლა არაკეთილ სინთეზეს, ნუ ვეღარ ვიტყვით, ეს უკვე სხვა ეს არის ტერმინოლოგია, მაგრამ თქვათ ის ხოჩაღი ბიჭები ბიზნესმენების თქვა ჩამოდიან და აქ ხდება გადახურდაება. ეს თუ ესია მართლაც, მაშინ ჩვენ ძალიან უარესურათი გვექნება. ცხადია, ლართან დაკავშირებით. კიდევ უფრო წავა, თქვათ, ამ შემთხვევაში დოლარზე ესე რახან გაიზარდა ესეთი მოთხოვნა და მაშინ ხوار ვიქნები უფრო დიდი კატასტროფის წინაშე, რომ თქვათ, აი ეროვნულო ბანკმა გამოიტანოს 400 მილიონი გაყიდა მისი. ეს რაც საცავებში არის, თლიანად დაცალოს, ამით ლარს ვერ გადაარჩენენ და ჩვენ საერთოდ ვალუტის გარშემო დავრჩებით. ეს ხო ბევრად უფრო ესეთი, როგორ ვთქვათ, რბილად რო ვთქვათ, ძალიან ძიმე და სახიფათო ვითარება იქნება ამ შემთხვევაში. აი ეს ესეც ხო არა უშურების საბჭოს ალბათ ყველაზე მწავე ის. ესეც კი არა. ეს არის თუ არა? ეკონომიკური უშიშროება. დღეს ხო ამით ანგრევენ. ეკონომიკური მოწინააღმდეგეები თავის მოწინააღმდეგეს ეკონომიკას გამოუთხრიან ძირს და ჩამოიშლება ქვეყანა. იმიტომ რომ ეკონომიკური უშიშროება კიდევ იმის არის, იქ საფინანსო უშიშროება არის, სასურსათო უშიშროება არის. ეს აი ამ იმაზე არავინ არ მუშაობს, თორე ეს არის რაღაც საოცარ. ეს რო ააწყო, აწყობილი კონდეს ნაკლები დანაკარგებით ვივლით საერთოდ. აი ნაკლები დანაკარგებით. და დანაკარგის გარეშე ვივლით, მაგრამ ნაკლები. ხო, ნაკლები, იმიტომ რომ სოფლიო ახლა ისე არ არის, რომ მაგრამ ნაკლები დანაკარგებით გახვალ. ამ იმაზე, მაგრამ ამ საქმეებში აი ხო გეუბნებით ახლა ის სასურსათო ის არის, ეს არის, ეს არის, შედგება ამ იმისაგან. ამაზე რო სპეციალისტები მუშაობდნენ, აი გამოვლენაზე ეს, მაგრამ მე როგორ ვიცი, ეროვნული შურების საბჭო ჯერ მანამდე რა იყო? არც თავიდანვე არ იყო ისეთი მყარი და იმიტომ რომ შევარდნაძის დროს გაცნობიერებული და ის კი იყო ეროვნული შურების საბჭო ფუნქცია და ის, მაგრამ მაშინ კორუფცია ჭამდა ყველაფერს და ბიუჯეტი არ იყო და ეროვნული შურების საბჭოს და ამ უზრუნველყოფა საერთოდ კვაზი სახელმწიფოებაში დიდი ბიუჯეტი ჭირდება, ეს ძალიან დიდი ჭირდება, იმიტომ რომ იქ უამრავი რაღაცებს ვიღებდით დადგენილებებს რაღაცებს, მაგრამ ეს არ სრულდებოდა, იმიტომ რომ არ ქონდა. მაგრამ დღეს ის რაც ქონდა, თქვათ ახლა, ისიც შეუმცირეს, როგორც ვიცი, ამერ არაფერი არ აქვს ახლა. ამიტომ ეს ძალიან ფიქცია არის. ძალიან ვისაც უნდა შევედავები, ვისაც უნდა დამიჯდეს, დაუმტკიცებ. ფიქცია დღეს ეროვნული შურების საბჭო, ეს არის მხოლოდ სახელწოდება. მეტი არაფერი. ის რაც არსია, მისი შინ არსია. ამის აბსოლუტურად არავით არის კავშირი არ არის. მაშინ აი თქვენ ახლა გისმენთ, ესე დასკვნა გამიჩნდა, რომ ის ყოფილი პრემიერ-მინისტრი თუ არ ესწრებოდა სორსაკეთებდა, თუ ფიქცია, მაშინ რა უნდა პრემიერ-მინისტრი? ეხლა აი პოლიტიკური მასი აქვს, აი ეს დაესწრება, დაესრო უხარიათ, გამიგე? დასუგრავი. აი აქ თელემაზე დაესრო, თუ არ დაესრო, მაგაზია. აქცენტი.
არის ადაგარია. ამ დროს ეროვნული შეიკრება. თუ არიცით მე მობძანდით და აგიხსნით რა არის რა კომპონენტებისგან რა უნდა გაკეთდეს, როგორ არის განყოფილები, რა ის უნდა ჩამოყალიბდეს, რანაირად გაკეთდეს ანალიზი. უნიკალური ის ქონდა, რა ქვია, შექმნილი ავტომატიზებული სისტემა დიდგორი. უნიკალური საქართველოში უნიკალური ინტელექტუალური პროგრამა IC ქონდა. სად არის მე ეს IC? დიდგორი სად არის? IC გადაიქცა დაისათმარ. დიდგორი სად არის? არა, დიდგორიც არა, ისა არ არის, იმიტომ რომ არც ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ამათ ხო გეუბნებით რომ მოდის ახალი, ამათ ის კი არა აქვს ის სახელმწიფო, კიდე გეუბნები, სახელმწიფოებრივის კი არა, სახელმწიფოებრივი კი არის. ანუ ვთქვათ, იქ რაც არის, თქვა დაროვილი, იმ გამოცდილებას არ იღებენ. კარგი, მასაგები. არ მაგაზი არა, თვითონ კომპლექს რო უყურებდი ამას. ეს ძალიან სერიოზული არგუმენტია, რასაც. ეს რო ამუშავებულიყო უკვე რაღაცა ის იქნებოდა რა. ჯერ მაშინ შევარნაძის დროს იმ პროგრამებს ბრძოლა გამოუცხადა იმ კორუმპირებულმა მინისტრებმა, ხო? იმიტომ რომ გააფთრებული ებრძოდნენ, არა პირდაპირ ახლა, პირდაპირ ვებედა ისე, მაგრამ ყველანაირად იბრძოდნენ, რომ არ განხორციელებული იყო, იმიტომ რომ იმის განხორციელება სამინისტროების მუშაობას იმებს გამჭირვალეს ხდიდა. გამიგე? და ამიტომ ახლა სულ არაწყობდა შინაგანსაცმელთა მინისტრი იყო თუ გამჭირვალე ყოფილიყო, როცა კორუფციაში ცხოვრობდა. აი ეს ტრანსპარენტობა რისის ყველაზე ძალიან ეშინია კორუფციას. ხო, კარგი, და კიდე ერთ საკითხთან მინდა შევჩერდე, შევაჩერო თქვენი ყურადღება. აი ახლა უკვე ჰააგის ტრიბუნალი იწყებს ამ 2008 წლის აი ამ რუსეთ საქართველოს ომის აი ამ დანა უფროსორით ამ დანაშაულების კვლევას, გამოძიებას, აი მასთან ამასთან დაკავშირებით რა კომენტარს გააკეთებთ? ხო, ეს არის ჩვენთვის რა მისასალმებელია, ცხადია, იმიტომ რომ ეს ჩვენ ამ ომში, აგვისტოს ომში, რუსეთთან ომში ძალიან დიდი დანაკარგები განვიცადეთ, ძალიან დიდი, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ძალიან დადებითი ისიც შევიძინეთ ერთი. ერთი, რომ მოჩვენ მოვიპოვეთ ტერმინი ოკუპაცია და ოკუპანტი. ეს არის გასაღები ამ ტერიტორიების პერსპექტივაში დაბრუნების. ამიტომ ეს არის აი რაღაც მე შეიძლება ძეგლიც კი დაუდგან, თქვა, იმიტომ რომ ეს ტერმინია მთავარი. მანამდე ჩვენ ხო ვიცით, რომ იქ სტატუს კვო არსებობდა რა, რუსეთი სამშვიდობო ჯარები ხო გაეროს იმით აქ მშვიდობის ყოფილი იყო და აცხადებდა და მსოფლიოც თავს უკრავდა, რომ ჩხუბობს აფხაზი და ქართველი, ჩხუბობს ქართველი და ოსი და რუსია აშველებს და მსოფლიოც უყურებს ამას. ალბათ იქ ალბათ თავიდან რაც უკაცრავად არის, პატარა მინდა დავა კონკრეტოდ, რომ იქ ალბათ თავის შეცდომა ის იყო, რომ კი ის იყო, აკვია გაეროს ეგიდით, მაგრამ იყო მხოლოდ ამ მხოლოდ 100% რუსეთის სამშვიდობო ბატალიონი. რუსეთმა დააღინა ის სტატუსკო. ესე იგი, მთავარი ეს ამაში იყო პრობლემა. არა, ეს იყო, მაგრამ ეს რუსეთის ძალა აღმარცხნავდა და ამიტომ მან ის სტატუსკო შექმნა, თვითონ შექმნა. ამიტომ ჩვენ უნდა, ამიტომ მე ეს ამაში ვერ დაგეთანხმეთ, რომ კარგი იყო, რომ ეს ტერმინი მოიპოვა. რა თქმა უნდა, კარგი ეს კიდე ტერმინი რომ მოიპოვა. ჩვენ ალბათ მანამდე უნდა გვემძლა, რომ თქვა მომხდარიყო, რომ რუსეთთან ერთად იქ სხვა ქვეყნის სამშვიდობო ჯარები შემოსულა. ალბათ ყველაზე ეფექტური ეს იყო. ეხლა მაგ საქმეშიც მე მგონი არა ვართლად გამოთი, ეხლა ვარ გამოთ მაშინ არ ვიცი. მაშინ მივიდა, ვიცი რომ არიყავდი, იმიტომ ესე იგი ის სტატუსკო დაადგინა რუსეთმა. სამხრივად. სამხრივად. ცხადია. ეს როგორც უშრობის, გაეროს უშრობის საბჭოს წევრი, იქიდან მოხდა ეს. რუსეთს ბევრი სახელმწიფო კაცი ყავს ისე და სახელმწიფოებრივად და ყველაფერი მუშ. იციან რასაც აკეთებენ ხოლმე. მან ეს სტატუსკო დაადგინა და იმას ვერ შეცვლიდი ვერანაირად, უამრავიც დაიღო. იქ ვის შემოუშვა, ეხლა რუს შემოუშვებ და სხვა, ეს და მათან ერთად, მათან ერთად. არ არსებობს ის გამორიცხული, იმიტომ რომ მან ეს აიღო ეს კოზერი და რატო დათმობდა ამ იმას? და გამორიცხული იყო. აი ამაზე შემილია უამრავი, თქვა, ვისაც უნდა თავს დავდებ. გამორიცხული იყო იმ სტატუსკოს ქვეშ ამ ტერიტორიების დაბრუნება. ამაზე ილუზიებს ქმნიდნენ ეს ვიღაც ისინი რა, რაღაც ისინი და გამოდიოდნენ ეს სახალხო დიპლომატია. ეს სისულელე იყო აბსოლუტურად, იმიტომ რომ რუსეთს ეჭირა ამის გასაღები, გავი 1000 წელი რო გასულიყო, ის ამ ტერიტორიებს არ დაგიბრუნებდა.
სტატუსკო უნდა შეცვლილიყო. კი ბატონო. აი ეს მოხდა. ეს სტატუსკო და ამიტომ ეს სტატუსკო არის თავი კი დანაკარგები ბევრი დიდი გამიცადეთ. ხო, იმიტომ რომ დამატებით კიდე ბევრი რაღაცა, სხერპლი კიდე ბევრი იყო, მაგრამ ჩვენ პერსპექტივისთვის ეს მოიპოვეთ და შეთუ ძალიან ნეგატივი რომ მოხდა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სამხრივი აღიარება. ეგეც არ არის იმასთან ისა რაც ამ სტატუსი მას. ანუ ისინი უკვე გახდნენ ახლა ახალი სტატუსი მიიღეს, ისინი არიან ნაწილობრივ აღიარებული ქვეყნები. ნუ გზა სოფლიოსთვის ეს ტერიტორიები არის რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიები. შენ თუ ამ ტერმინს მოეჭიდები და სოფლიოს ამას არ დაავიწყებ 1000 წელი რო გავიდეს და არ დაავიწყებ, ეს ტერიტორიები შენია და ნებისმიერ როგორც კი გექნება ამისი საშუალება და სიტუაცია შეიქმნება, ნებისმიერი გზით შე ამ ტერმინით და ამიტომ ოკუპირებულია, ხო, ოკუპირებული თუა უნდა და ამიტომ შენი ხელმოსაჭიდი სახელმწიფო უნდა მუშაობდეს ახლა ამ იმაზე რომ სოფლიო ოკუპირებული ყველა დოკუმენტი ყველა თავის ფანჯრიდან აღარ ისმის ხშირად ეს კარებიდან არ უშვებენ ფანჯრიდან არა ოკუპირებული ყველა დოკუმენტი ყველა იმაში იმიტომ რომ ჩვენ ეს არის ჩვენი ისა და დადგება ის დრო, როცა ამის ის შეიძლება. და ეს წელი რო არ ბოლო დროს რო არის მის ისე ხშირად. ეგ უკვე შეცდომა არის ხელისუფლების, არა სახელმწიფო კაცების. და რატო არის მის როგორ ხსნია ეს ჩვენ არ გვინდა რუსეთთან ურთიერთობა? არა, მაგაზი არა, ეს არის პარტიული ისევ რაღაც დაპირისპირების, იმიტომ რომ ქართველებს ეს ღუპავს, ხო? ისრო პარტიული მიმართულება. ხო, იმ პარტიას ისა და ამიტომ იმის რაკი ახლა არა მე ისა ამ დროს სახელმწიფოებრივად მოაზროვნე, სახელმწიფოს პატრიოტი, ამას არ დაუპირიქით, ამას მოეჭიდებოდა, ამას მიაწვებოდა და თუ რამე დანაშაული აქვს ვიღაცას ის გამოიდე დასაჯე გააიმოს ხენი, მაგრამ ის სახელმწიფო არ უნდა, უბრალოდ ეს სიტყვა დავივიწყოთ, სახელმწიფო პატრიოტი მამულიშვილი ახსენეთ და მე მინდა აქვე საზოგადოებას უთხრა შევახსენო, რომ რამდენიმე დღისინ 25 იანვარს ასე ცნობილი პატრიოტი ზუსტად მიხო ხელაშვილის დაღუპვის დღე არის, ხო? გადაწყვეტილებს დაღუპვის. მიხო ხელაშვილი ეს არის ესე გენიალური ქართველი პოეტი, რომლის ეხლა ბინდისფერია სოფელი, ეს ხალხური, ეს სიმღერა გონია ყველას. ხო, ხალხური გონია, ეს ყველა ქართველმა იცის, ხო, მოუსმენია როგორი ის არის. ლექსო აღმოთქომ, ესეც ხო, და ეს საბჭოთა პერიოდში ამას სახალხოს უწერდნენ, იმიტომ რომ არ შეეძლოთ, აი ვახუშტი კოტეტიშვილმა შეიტანა კრებულში სახალხო იმაში, იმიტომ რომ არ შეეძლო დაეწერა რომ ეს ხელაშვილის იყო, იმიტომ რომ ხელაშვილი 1900 ეს იყო კაკუცა ქოლოყაშვილი თანამებრძოლი შეფიცულთა ის წევრი რაზმის წევრი 25 წლის ვიჭი 1925 წელს ამ თავისუფლებისათვის ბრძოლაში დაიღუპა. აი თავისუფლებისათვის ახმა ქონდა, ხო, სახელმწიფოებრიობა. სახელმწიფოებრიობა იყო რაღაც 3 წელი მოიწიეს. რომელ ცოცხლა საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაში ცხოვრება, ხო? 19 წლის ამ დაწერა ის ლექსო, ესე იგი, ამ ბავშვმა 19 წლის ასეთ დონეზე რო აზროვნებდა, ხო? ესე იგი, მას რო ეცოცხლა, რა დონის მოაზროვნე იქნებოდა, ხო, საერთოდ და ისა. მაგრამ ის დაი 25 წლის იყო. 25 წელში ოდესაც ის დაიბადა. 25 იანვარს დაიბადა. და 25 იანვარს დახრიტეს მოკლეს ამ კომუნისტებმა, ბოლშე რუსეთის დაქირავებულმა იმებმა. და ეხლა თან რა არის, ეხლა ჩვენ სახელმწიფოს იდეოლოგია ხომ არა აქვს? თქვათ, იმიტომ რომ თქვენ უყურებთ, მაგალითად ფილმებს იღებენ ნარკომანებზე, იმებზე და რაღაც იმ ახლა რო უყურო ამერიკულ ფილმებს, რუსულ ფილმებს, ნებისმიერი ქვეყნის იმას, ის აგებულია იმათ იდეოლოგიაზე და იზრდება ჩვენთან. მიხო ხელაშვილი, ხო, უნდა იყოს ორიენტირი, ანწუხელიძე უნდა იყოს ორიენტირი, რომ ახალი თაობა ამაზე გაზარდო, აღზარდო, არ დაივიწყოს.
ამ დროს ღონისძიება ტარდება და ხელისუფლება საერთოდ არ ახსენებს ამას. ვიღაცების საფლავზე მიდიან, ახლა ღმერთმა გაანათლოს. ისა უკაცრავ ლაპადენ მოდი ისე დაუბრუნდე ჩვენ მიხელაშვილს. ხო, ხელაშვილის, ესე იგი ხალხი არაორგანიზებულად, ვის როგორ სულად ჭირდება შეხსენება, იკრიბებიან და მიდიან იქ რომ ანუ თქვენ არის საზოგადოება, მე ვიცი რომ ჩახოსნები იყვნენ. ეს ხო გოგიდოლიძის. დიახ, ჩახოსნები. ხო, გოგიდოლიძის თავკაცობით ეს 82 წლის კაცი, ხო? ამ თებ ეხლა მაგალითად უზარმაზარი თოვლი იყო იმაში, მანქანები გაიჭედა, ფეხით ავედით მერე, ამ წარმოიდგინეს გოგი 82 წლის კაცი ამ თებში, თოვლში, სუხებით. ხო, Facebook-ზე დევს ეს სურათები. კი, სურათებს გავეცანი მე, ნახე. და ავედით იქა და პატივი მივაგეთ იმას ის დაბადების დღეც იყო და ხსოვნის დღეც იყო და აღინე ასევე მთელი უამრავის ხრიდოლის ხალხი იყო, უამ ის ყველა ის იყო რა, იქ ამოდიან იქა სხვადასხვა ის ანუ თქვენ ვისაც მოიხსენეთ, მამულიშვილები, პატრიოტები, სახელმწიფო აზროვნება, ხება ვისაც აქ, ეს საზოგადოება იყო. უბრალო ხალხი ვისაც ესმის, რომ ეს ძალიან დიდი პიროვნება იყო. მაგაზე ჩვენ უბრალოს ვეღავით, თუმცა აფასებენ ესეთ პიროვნებას. ქართული, ესე იგი ფეთქვა, გულის ფეთქვა, ის გძნობს უბრალო ადამიანი იმას და ამიტომ ის მიდის იქ ყოველგვარი დაძახილის, ყოველგვარი რაღაცების გარეშე და სამთავრობო ორგანიზაციები არ მიდიან. სახელმწიფოს არა ადამიანო, სახელმწიფოს არ ახსოვს. ამ დროს გაკვეთილი, პირველი გაკვეთილი უნდა 25 იანვარს უნდა იყოს სკოლაშიც, უმაღლეს სასწავლებელშიც, პირველი გაკვეთილი უნდა ეძღვნებოდეს, პირველი 10 წუთი მაინც უნდა ეძღვნებოდეს მიხა ხელაშვილს, ხო? უნდა ეძღვნებოდეს, თქვათ, როცა მე ანწუ ხელიძის ის არის, უნდა ეძღვნებოდეს, იმიტომ რომ ბატონო, გეთანხმები, გეთანხმები. ვიღუპებით, მე ასე მგონია, იმიტომ რომ სახელმწიფო არ არის, სახელმწიფო მოაზროვნე ხალხი არ არის ხელისუფლებაში, იდეოლოგია სახელმწიფოებრივი არ აქვს და შესაბამისად ტელევიზიებში რა ხდება, თქვენ ხო ხედავთ რა? ესე იგი ეს რა ქვია, კახპების, იმეების, გამ ტელე სუიმა ისინია და რო შეეკითხო უბრალო სტუდენტს ანწუ ხელიძის კი არ იცის გვარი. იცის ამ ეხლა არ ვახსენებ რა. არის იცნობ. აი და ჩვენ ძალიან სენსიტიური მაყურებელი ყვა, ამიტომ გთხოვთ რომ ცოტა ესე იგი მაინც უფრო კორექტულად გამოვიდეთ, იმიტომ რომ ეს არ არე უფლებების დაცვაზე საუბარი გასაგებია, მაგრამ კი ბატონო, იყურებ, მაგრამ მე სახელმწიფო თემას არ ვეხები, ჩვენ გვაინტერესებს თქვენი ნათქვამი და გავამდიერო. სწორია, ეგ ნამდვილად სახელმწიფოებრივი მიდგომა, რომ ამ კუთხით განათლების სამინისტრომ სკოლებს გულისხმობ, უმაღლეს სასწავლებლებმა იქაც ალბათ და მასობრივი ინფორმაციის საშუალება ალბათ უფრო მეტად, უფრო კარგად, უფრო სრულად უნდა გააშუქო, იმიტომ რომ თუნდაც აი თქვათ ეს თქვენი საზოგადოება ჩოხოსნებისთვის ეს ერთეული შემთხვევაა, ყოველთვის მგზავს. არა, გოგიდოლიძე არის, ეს არის პატევის მიგება ხდება და რა თქმა უნდა სოლომონ დოდაშვილი მეტი მასშტაბით როცა იქნება, რა თქმა უნდა კაია. სწორი მზადებით უნდა მივცეთ კარგი მაგალითები, საუკეთესო მამულიშვილების, მათი ამაგის მაგალითებზე უნდა გაიზარდოს. გეთახებით კიდე ერთ რამეში, აი მას რატომაც ყურადღებას არ აქცევენ, ნებისმიერ თქვენ ახლა ამერიკული და ის რუსული ფილმები და სერიალები ახსენთ, მე ახლა ვიცი რამდენად რუსული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნებისმიერი ამერიკული ფილმი, ეს კი არის ინდური სერიალები, თურქული სერიალებიც არის იდეოლოგიზირებული. მათ აუთ ის აი კარგად ჩამოყალიბებული. იმიტომ არ გადადიან ისე. რა იდეა უნდა მისცენ? შეფუთული, შეფუთულია იმაში უამრავს. ხო, საზოგადოება მოახდინეთ, თუ აღიარებთ შეერთებულ შტატებს. 1959 წლის კანონი როცა მიიღეს სეგრეგაციაში, წინააღმდეგ შეზღუდვის შესახებ. მე იქ არანაირი ესეთი კონსტიტუციური და საკანონმდებლო ცვლილება არ მომხდარა. და რა არის საინტერესო, ეს ის პერიოდია, როდესაც სეგრეგაცია და უბრალოდ თეთრები და ის აფროამერიკელები, თქვათ, ერთ რესტორანშიც ვერ შეერონ, ერთ ტრანსპორტით ვერ მგზავრობდნენ. ეს საშინელი ანტისემიტიზმი იყო იმ პერიოდში და ანტიკომუნიზმი, იმიტომ რომ ისიც ის მაგარტის პოლიტიკა, ის იყო არაჰუმანური, არაპოლიტიკური, არასახელმწიფოებრივი მიდგომა, იმიტომ რომ ცოტა ხანში ისკა ჩამოაშორეს პოლიტიკას. ანუ იქაც შელო იარლიყი დაეგრა, რომ ეს კომუნისტია და საერთოდ კომუნისტი არ იყო და ის მოეშორებინათ საზოგადოებიდან. აი ესეთი ძალადობრივი, თქვათ,
პოლიტიკა რითი შეიცვალა? შეიცვალა იმ ჰოლივუდის ფილმებით, აი ესოთ აი იმ კინოკულტურის საშუალებით, რომ მოხდა რა ჩვენ 80-იანი წლები, რაღაც 25-30 წელია გასული და ფაქტიურად ძალიან დიდი მასშტაბით აღმოიფხრა. თუა დამოკიდებელს ეს სეგრეგაციული ანტისემიტური საერთ ანტიძალადობრივი. კი ბატონო, აი რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვათ, კინო საშუალებით, ტელევიზიის საშუალებით, თეატრის საშუალებით, აი სწორ ორიენტირებს როგორ მივცემ საზოგადოებას. ერთი პაი მას ვიტყვი. ესე იგი, თქვენ იცით ახლა თავისუფალია, ნუ ხელოვნების ის ახლა ამერიკაში ფილმების გადაღების რაღაცა ის ყველაფერი, ხო? მაგრამ ის რაც ამერიკის პრინციპებია, ის ამერიკული. ესე იგი, ის 1000-ნაირ რაღაცებს გააკეთებს, მაგრამ იმიდან არ გადავა. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მან ის იმბაზია ჩამოყალიბებული. ქართველი ისე როგორც დემოკრატია გავიგეთ ჩვენ, ხო? თავისუფლება რო გამოგვიცხადეს და გამოვარდით ამ იმიდან, რა ქვია, გალიიდან. გალიებიდან და და თავისუფლები და ერთმანეთს ურტყავთ, ჭამთ, ის ამ დროს თავისუფლება რა არის? ესე იგი, იყავი თავისუფალი, მაგრამ სხვისი თავისუფლება არ უნდა შეიზღუდოს, ხო? სხვას არ უნდა შეეხო, ხო? ესე იგი, და რაც არის გამიჯნული თავისუფლება. ასე ჩვენ რეჟისორები ეხლა რო უყურებ ხოლმე, ხშირად უწევენ დიდ რეკლამებს და რაღაცებს ხოლმე, ხშირად იმას, რომ ის რა ქვია, ესე იგი, თავისუფლება გაგებული აქვს ამას, რომ უნდა იყოს თავისუფალია, კაცო. არა, შენ თუ ამ სახელმწიფოში ხარ, შენ გააკეთე, აი, თავდაყირა დადექი, მაგრამ არის ის რაღაცა ისა, რომელაც ერის შეკვრის, ერის ეროვნული ისის, რომ ძარღვის უფეთქავდეს, ეს ისევე როგორც იმ სხვა ფილმებშია. იქ ეხლა მე უყურებ ფილმს, როცა კი არ უყურებ ფილმს, რო არა ხო ამის, მაგრამ რაღაცას რო უყურებ, ეხლა თქვათ ის ეკატერინა გადიოდა რუსული მასში რაღაცა. კი, გადის ეგ სერიალი. გადიოდა. ის ეხლა ამათ აგებული აქვს ის რუსებს იმ თავის ეხლა იმათ მოგწონს არ მოგწონს დადებით უარყოფით კი არ არის მაგრამ იმას გააჩნია თავისი ისა და იმაზე აქვს აგებული თქვა ნებისმიერი იმპერია ხო იმპერიული აზროვნება და ხო იმპერიული ესე იგი იმიტომ რუსი გაიტანს სიკტილს სიცივეს უყველაფერს აიტანს იმიტომ ხშირად დასავლეთ ისინი ცდებიან ხო იმაზე ახლა დაამარცხ რაღაც ეკონ არა რუსი იგი უფრო ძლიერდება რუსი ამით ვერ დაამარცხებს შენ ამი იმიტომ რომ იმას იმდენად ძლიერი აქვს სწორედ ის ჩადებული იმპერიული ისა რომ ეს თავარია მან ტერიტორია შემოიერთოს რაიმე ხო აუძლიერება არაფერი არ არის თავარია საზოგადოება გამოკიდე და აწავე, მაინც გაუძლებს, ოღონდ ის კონდეს. არ ჭირდება ამა შენი ისა. ეს არის ჩადებული სხვა შეხედულებას იდეოლოგიდება თურქულ სერიალებში, თუ დააკვირდი. იქაც ესე, იმიტომ რომ ეს სხვა შორის არის 1925 წელს აქვს ნაცქვამი თუ არ ვცდები, ეს ათათურქის გამოთქმა და ფაქტიურად ეხლა თურქეთში მიწევს ხოლმე ხშირად ჩასვლა, თითქმის ყველა ქალაქში ცენტრალურ მოედანზე არის ეს წარწერა ათათურქის ცნობილი პარლამენტში გამოსვლიდან, რა ბედნიერება იყო თურქი. იმიტომ რომ ათათურქი მართლაც უდიდესი პოლიტიკოსი იყო. ხო, ნუ მაგ ფაქტურ შექმნა ერთ ოსმალურ იმპერიაში ახალი ერი, ახალი სახელმწიფო შექმნა ახალი თურქი, სადაც ოსმალები იყვნენ უმცირესობაში. ხო. ხო, ნუ ეს არის მნიშვნელობა. ამას ბევრი არ აქცევს ყურადღებას. ოსმალეთის იმპერიაში მუსლიმი ოსმალები იყვნენ უმცირესობაში, იმიტომ რომ როცა სტატისტიკას ვნახავთ, აი არ არსებობს თქო, ქალაქი აიღოთ, სადაც ჩანს 12 მილიონი იყო თურქი. პროცენტულად ყველაზე მეტი ჩანს ეს არის ბერძნები. ჩანს სომხები, იმიტომ რომ ხა დიდი რაოდენობა რომ ყველა ქალაქში სომხური დიასპორა არის და შემდეგ მოდიან თქვა ქურთები. არა, ნუ ის ადგილობრივი ხა თქვა ლაზები და ჩვენებურების, გურჯები პროცენტულად, მითუმეტეს თუ აიღეთ აი ეს ტრაპიზონის, სამსონის ეს ვილაიეთები და ასევე მეორე უკვე ეს ბოლო პერიოდში მუჰაჯირები, ჩერქეზები, აფხაზები, რომლებიც შემდეგ გადავიდნენ და ზუსტად მაგიტომ ჩაიყვანა თურქეთმა, რომ თურქული მოსახლე, ოსმალური მოსახლე ამ ომების გამო კვეთრად შემცირებული. კი ბატონო, აი შეძლოს ზუსტად იმ სწორი იდეოლოგიით ქემალ ფაშამ ათათურქმა, რომ ჩამოეა ეს ჭრელი მასა, ჩამოეყალებინა ერთ შეკრულ მონოლითურ ერად, რომელმაც ამდენ გამოწვევას გაუძლო. აი ახლა მინდა ჩვენ აი საერთაშორისო თემასაც შევეხო. ერთ ამ პატარა იმას ვიზამ. ესე იგი ჩვენ ქართველები ქართველები, აი სახელმწიფო რო არა აქვს ეს. თქვენ გახსოვთ ხო
18-21 წლების პერიოდი და ისა. სახელმწიფო როგორც იქნა ამ საუკუნეების შემდეგ მოვიპოვეთ რაღაცა და ქართველები რა ხდება საქართველოში? ამ კომუნისტური პარტია, სოციალ-დემოკრატებია, იქ ეროვნულ დემოკრატებია, საერთაშორისო ანარქისტები, სოციალ-ფედერალისტები, საერთაშორისო პრობლემებზე ი კომუნისტები საერთაშორისო სოციალ-დემოკრატიას ქადაგებდნენ. ხოცავენ მეორე ქართველს ამ სოფლიო უნდა განთავისუფლონ დემოკრა რაღაც ის იმასაკნა რა ქვია პროლეტარიატი. ესე იგი სახელმწიფო სოციალ-დემოკრატიული სამოთხე შექმნა ჟორდანიამ საქართველოში. ხო არა ისა თვითონ მე ესე იგი ქართველები დაყოფილი ერთმანეთს ებრძოდნენ ამ სოფლიო პრობლემას. ამ დროს საკუთარ სახელმწიფო კონსოლიდაცია არა გვაქვს. სახელმწიფო, იმიტომ ვიძახი საჭიროა იდეოლოგია იმ დაგვარად, რომ ყველა ქართველი უნდა იყოს მიბმული სახელმწიფო იმაზე. კი ბატონო, გეთა ეს არის ერთიანი კონსოლიდაცია სამწუხაროდ ისევ გამწოლებული ეს რაღაც იდეებს მისდევენ და როგორ მწავე ფორმით გამოიყენებენ. მიხედეთ სახელმწიფო. გუშინ და მერე გადადით ამ დემოკრატიაში. აი ეს არჩევნები, რომელიც გარდაბანში იყო, ახლა ორი დღის წინ ჩატარებული, ხედავთ იქაც ეს გამწოება უკვე ქვების როლაზე გადადიან. ახლა ჩემთვის ცოტა არასერიოზული არის ეს ამხელა ასაკობრივი ხალხი, ესე დიდი ცენზი, დიდი განათლებით ყველაფერი და ქვების როლაზე რომ გადადიან. რა თქმა უნდა, ალბათ ადამიანმა არ უნდა დაკარგოს ყველაფერი ამ რაღაც პატარა თანამდებობის გამო, რაც თავი ადამიანური ღირსება და რასაც აი ეს მოქალაქეობრივი ხედვა და მოქალაქეობრივი აზროვნები და ეს ქართველობა უფრო მეტია ვიდრე რომელიმე პარტიის წევრობა. ეხლა მინდა ჩვენი თო გარე საფრთხეებიც არ კლებულობს, მატულობს და ეხლა ბოლო პერიოდის თუნდაც აი ამ თვეს თუ ავიღებთ იანვარის ახალი წელი დაიწყოს საკმაოდ ცეთი მძიმე ინციდენტებით ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, თუ თავიდან გერმანია და კოლონი იყო და ჩვენ აი ამ წინა პარასკევის მიმოხილვის დროს ამას შევეხეთ, მაგრამ და ავსტრიაზე იყო საუბარი, ჩვენ ხედავთ რომ შვედეთშიც არანაკლები ძალიან მძიმე ვითარება, ეს მე ვთვლი რომ ეს არის მენტალური აი კულტურული ძალიან მკვეთრი განსხვავება, იმიტომ რომ შეიძლება ერთი შეხედვით სხვა შეეს აი რატო საუბრობ ამაზე რომ თქვა ბევრი ევროპელიც გამოვიდა და თქვა ის მუსლიმების სასულიერო პირები და სხვაებიც ამართლებდი, იმიტომ რომ მათ კულტურაში მართლა მიუღებელია რომ ქალი ღამე მარტო არაფხიზელ მდგომარეობაში, ну თქვა ისე ჩაცმული არა როგორ რა თქვა ესეთი არასოლიდურად, მათთვის ეს ხალი არის ადვილად მისაწვდომი, ის არის თავისუფალი, რა ქვია, ქცევის, იმად მენტალობაში. ესე უოდ მათ ვერ წარმოუდგენია, როცა ნახეს გერმანიაში იმ ახალწლის ღამეს და ახლა მეც არ ერთხელ ოფერვარი ახალწელ როგორ ტარდება და როდესაც ხალები მარტო დამოუკიდებლად იმ ეს სხვა კულტურის წარმომადგენლები არიან და მათ შეიძლება გაუღიმოს იმასთან, ჭიქაც მიირთვას, ესულაც დანიშნავს, რომ იმასთან მე აპირებს გაგზელებას, მაგრამ ისინი სხვანაირად უყურებენ. აი ეს კულტურათა შეჯახება, რა ქვია, იძლევა ძალიან ცუდ შედეგებს. ცუდი შედეგები, როდესაც თქვა ევროპაში, როდესაც რამდენიმე თვის წინ ესე ხელგაშლილი ხდებოდნენ ამ მიგრანტებს. დღეს უკვე გახდა გაჩნდა მათთან დაპირისპირება. ეს დაპირისპირება სხვა შეიძლება არის საინტერესო. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაში ვინც სოციალისტურის გაივა, იქ ზამთხილი ხალხი. მე მახსოვს პირველ ესტონეთში უკვე ზაფხულშივე დაწვეს იმათი ბანაკი. ცენას ბანაკი ჯერ ხალხი არ იყო, მაგრამ ბანაკი მოზადებული იყო დაწვეს. უნგრეთში იყო ესე პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლა, რომ ჩვენ უნგრელმა ხალხმა იმიტომ გადავიტანეთ ამდენი ბრძოლა ოსმალები, ავსტრია, რუსეთის იმპერია, კომუნისტები, რომ ეხლა ჩვენი ნებით კარი გაუხსნა და შემოუშვათ ის ხალხი აქა და უნგრეთი მე მგონი ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც კანონი მიიღო პარლამენტმა აი ამ მიგრაციის წინააღმდეგ. დღეს ხედავთ აი გუშინ რუკაც ნახე ევრონიუზე იყო გადაცემა მასზე, ფაქტია მთელი ევროპა აღმოჩნდა ესეთი მავთულ ხლართების შემოვლებული. ზიმე პრობლემა უკვე ახლა შვედეთის პარლამენტი იღებს ამ დადგენებას, აბუთ გერმანიაშიც მიიღებენ დეპორტაციასთან დაკავშირებით. ეს კიდევ უფრო გაამწოებს აი ამ აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის აი ამ ურთიერთობას. აი ამასთან დაკავშირებით ახლა თქვენ გასაგებია ვახსენეთ რომ სპორტსმენი, რეკორდსმენი, ყველაფერი, მაგრამ პოლიტიკაში არ ვერა. არა, პოლიტიკაზე არა, როგორც მეცნიერი, თქვა აი ამ კუთხე, რაღაც პროგნოზას იტყვინო. ჩემი პროგნოზები სხვადასხვა 2005 წელს ვამოდი, მერეც არის ესე იგი ძალიან მძიმე.
მეც ინასარ ვამბობდი 2005-ში ვაგაზ დიდ სტატიამა გამოქვეყნებული რომ ევროპაში მოხდება აი ნეონაციზმის იმის გამოღვიძება ზუსტად ამ ემიგრანტების ხარჯზე და მე მახსოვს მე ხო 5 წლით ადრე დავწერე ხლა უტოიას ვერ დავწერდი მე მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომ მოხდებოდა ეს ფაქტები ტენდენცია აი ხლა ზაბურში ზუსტად ამ ეთერში როცა ქონდა ჩვენ საუბარი მაშინ გიორგი ბოჯანაძე საერთოდ არა ერთხელ აღნიშნა რომ ეს პრობლემა იქნება მოსალოდნელი და მე არ ველოდი ესე მალე თუ მოხდებოდა უკვე 1 იანვრიდან ესე მკვეთრად თუ შეიძლებოდა დამოკიდებულება მთელ ევროპაში მიგრანტების მიმართ. ისე ანალიტიკოსი ეგ არის სწორედ რომ ინტენდენციას რო დაინახავს თავი ისა რა თავიდან რო შეამჩნევდა. ის სწორი იყო მე მახსოვს ეს კარგად. აი რა იმ 60 პოლიტოლოგის საუბრებიდან მახსოვს. მე მოხდით 60 პოლიტოლოგის ისჭი რომელიც უნდა თავი უცხოეთიდან მოიწია ნაკა მაგრამ რა შეიძლება პროგნოზები სწორი გვაქვს. ისე თქვენ ხო გახსოვთ ის ნორვეგიაში ის რომ მოკლა ხალხი ის. კი კუნძულ უტოიაზე დიახ. არა ხო და რა რა ქვი რა გვარი და ესა ბრევიკი ბრევიკი აი ეგ რო მოხდა მაშინ აქცენტი გაკეთა იმასე დახოცსა და რაღაცა და ამ დროს აი ეს სწორედ აი ამ არასოდეს გაკეთა აქცენტები მაშინ მიზეზებზე არ იყო საუბარი ეს იყო დასაწყისი სწორედ აი ეგ იყო პირველი სიგნალი იმისა რომ რაღაცა ევროპაში ისი არ არის და ამას ვთქვათ რაღაც ნაწილი ალევდება ნაციონალისტების ესეთი დიდი ინტერნაციონალი ნაციონალისტები იმწაც ვაულობ პიროვნულად თავის თავზე აიღო რაღაცა და ზარის თლის ეროვნულ გმირად ზარის ეროვნულ გმირად თლიან აი ესეთი ნეონაცისტებს რო უწოდებ რუსეთიდან დაწყებული ესპანეთი დამთავრებული კი ბევრი თლის იმიტომ რომ მან როგორც აი ეს ზარი ჩამოკრა რა ვთქვათ ეხ თავის გაგებით და თავისი იმით იმიტომ რომ ის დაი ხედავს იმ საფთხეს რაღაცეებს ის რაც მათ ძირეული მეფს შეიძლება შეეხოს სხვაშეს ბატონო ჰენრი უროდ იმ პერიოდში არ იყო მიღებული და ეს ეხლა აი კონშირ მოხდა როცა 400 ქალზე იყო ზალადუბა იმ ღამეს მერე დაიწყო ამაზე საუბარი თო მანამდე ეს ფაქტები რა თქმა უნდა იყო პარიში უამრავ ხა თქვენს იმ უბნებში გინდათ გერმანიაში სადაც მინახია სადაც ეს კომპაქტურად ცხოვრობს თქვა ეს ემიგრანტები იგ რა სიტუაცია იმათ შექმნეს უარესი ცხოვრო ისეთი იქ არ არის მე მგონი ისლამურ ქვეყნებში ხო? ხო და აი ამიტომ მე ხა მესმის, მე რა თქმა უნდა ამას არ ვამართლებ. ეს ყოლად მიუღებელია, მაგრამ მე მესმის რატო ხდება ყველაფერი. აი ახლა ფუად ის რამდენიმე მოგოვისა კი გამოხმაურებ რომლებიც დაიწერა იმ ადამიანებს, ქალბატონებს და პატარა გოგონებს, არასრულწლოვანი გოგონებს მოგონება რა ვითარებაში აამოთო, ისინი უბრალოდ მოდიოდნენ ახალ წლის ღამეს ქუჩაში. ნუ თავს დაესხენეს. ჯგუფები პირდაპირ უკვე სამერ ესენი წინასწარ მომზადებული ჯგუფები ყო და წარმოიდგინე რომ ამას ადამიანი მუდმივა წლობის მანძილზე ნორვეგიაში შვედეთში სადაც ძალიან თავშეკავებული ხალხი თქვენ იცით იქ მოძრაობაც რო არისო და თუ წითელი ანთია ქუჩაზე არ გადავლენ ხო და აი ამ საზოგადოებაში როცა ხედავენ აი ეს ყო ჩამოსული ადამიანი ესე თავხედურად იქცევენ ესე გამომწევად იქცევენ მე შევსწრებიო ხო ისე გასაგები ეს მატჩი იწევს აღშფოთებას მაგრამ ესე ამას რაღაცნაირად აი ესე იგუბებენ ხო შინაგან მაგრამ მე ერთხელაც ამოხეთქავს აი ეს ეს არ იყო თქვათ მოულოდნელი ჩემთვის რომ გზავსი მომხდარიყო ფაქტი სამწუხარო აი ეხლა ზუსტად ახაც ესეთ ვითარებასთან გვაქვს ადგილი ევროპა მე მგონი თავისივე იმის წვეობაში ავობს ეხლა თქვენიცით ევროკავშირის რო შეიქმნეს გაერთიანება ეს მართლაც აი საოცარი დადებითი ნოტაზე მოხდა ხო იმიტომ რომ ევროპელებმა გადაწყვიტეს უარი ეთქვა თომებზე და ამ ძალადობრივ დაპირისპირებებზე რაღაცებზე და მშვიდობიანად თანაცხოვრების რაღაცეს და მართლაც სანიმუშოის შექმნეს ხო რაღაც საოცარ იდეალებზე აწყობილი და მართლაც ძალიან მისაღები და ძალიან დადებითი ის არის ხო ეს სულ სხვა მენტალიტეტი სულ სხვა ეხლა ცხადია პირველი ის ვინც შექმნეს პირველი სახელმწიფოები, მერე უკვე დაიწყეს მიმატება რაღაცა და მერე უკვე სულ სხვა მენტალიტეტი, ახლა აღმოსავლეთ ევროპის უკვე სულ სხვა მენტალიტეტია. მე იცით უფრო ესე არ დაყობ აღმოსავლეთ და დასავლეთად, მე უფრო თულა ჩრდილოეთი და სამხრეთი. Ну, ახლა ანგლოსაქსები ხო? აი ეს უფრო არსებია. ანგლოსაქსები ამ თვალსაზრისით არიან
წინ მიდიან სკანდინავიელები, გერმანელები. ვერ იმას იზამ, ამიტომ ვერ თვალებს ვერ დახურჩა. თუნდაც იტალიაც რო იყო ძალიან დიდი განსხვავება ჩრდილო იტალიასა და სამხრეთ იტალიაში. ძალიან, იმიტომ ჩრდილო იტალიაში უფრო ეს ავსტრიულ გერმანული ისე. იგი არის ვენეტოს ოლქირვა. ხო, ის ჭარბობს იქ აი ჩრდილოური ისა და ამიტომ გარეგნოთაც განსხვავდება. და ეკონომიკა და კონდენსი, კი ბატონო. ყველანაირი იმით და თქვა სამუშაოსადმი დამოკიდებულება იქნება თუ თქვა აი ეს კი სამსახურებრივი კეთილი სინდისიერება. ფასეულობები და რაღაცეები, აი დიდი განსხვავება ხო ჩრდილოეთ იტალიასა და სამხრეთ იტალიელ შორის, ისევე ჩრდილოეთ ევროპასა და სამხრეთ ევროპას შორის, ხო? და კიდევ აღმოსავლეთ ევროპასა და იმას შორის, ხო? და კიდევ რა ვიცი ხო? ინა მე მაინც ვლირო ესტონელებსა და თქვა გერმანელებს ან სკანდინავიელებს შორის ნაკლები განსხვავება, ვიდრე ესპანელებსა, იტალიელებს, აგინად ბერძნებსა და ბალტიისპირებში ძლიერია გერმანული კულტურა. გერმანული, იმიტომ რომ ის გერმანელების ქვეშ იყვნენ დიდი ხნის მანძილზე, ხო და დიდი ქვეშ არ იყო, ამ შემთხვევაში ერთად ყალიბდებოდა ეს კულტურა. დიდი გავლენა იყო, ზეგავლენა იყო მისი და თანაც გერმანული და შვედური, ორივე გერმანული და შვედური კულტურების გავლენა. თანაც ხოვრების ის ახლა დამოუკიდებელ საბჭოთა პერიოდში ის ცოტა ხანი იყვნენ იმაში, ხო? ცოტა ხანზეც არ არის, მაინც ალბათ მე ესე ვხსნი, რომ ის კულტურა, ეს გერმანული კულტურა, პროტესტანტული ეთიკა, რომელიც არის მათში, ის ბევრად ძლიერი იყო, ვიდრე თქვათ ის კულტურა, რომელიც რუსებმა შეიტანეს. იქ და აიმდომ ეს ასიმილაცია და დიფუზია არ მოხდა. ხო, იმიტომ რომ აი ახლა მაგალითი მე მახსოვს 1991 წელს ვიყავი იმაში, თუ 92 იყო ზუსტად, აღარ მახსოვს. ესტონეთის სახალხო ფრონტი. აი, სახალხო ფრონტიდან მაშინ. ხო, მე სახალხო ფრონტიდან ნათაძემ გამიშვა, ვესწრებოდი იქან. ესე იგი, აი რაღაცა არ ვიცი, კინაღამ რომ მოხვდი ამ სიტუაციაში. ვიცი მახსოვს, მაშინ იქიდან ჩამოსულები. ესე იგი, აქ ხედავ რომ ერთმანეთს სახელმწიფოს დამოუკიდებლობაზე კი არ ფიქრობენ. ეს ლოზუნგად ჭირდებათ. დანარჩენი ეს პარტიები, ახლა შექმნილი ეს პარტიები და ერთმანეთის ბრძოლაში იყვნენ, ხო გახსოვს? აი და ვერ იყოფენ მოუკვლელი დათვის წყავს, ვერ იყოფთ, ამაზე ჩუბობდნენ. ამ დროს დათვი არ არის მოკლული ჯერ, ხო? არც იმის მკვლელი არ აჩანს, ვინც მოკლავს ისიც არ აჩანს. ეხლა იქ ჩავედი იმაში ესტონეთის სახალხო ფრონტის ხრილობაზე. და დარბაზში შედა ედგარ სავისაარი იყო პრემიერ-მინისტრი და სახალხო ფრონტის თავმჯდომარე, ლოჟაში დამაჯინა იქ თავისთან და ძალიან ის სიტყვითაც გამოვედი იქ მერე და ძალიან ისეთი ჩემ სიტყვაზე კი არ იყო, არის საქართველოსთან და ტაშ მოკლე დაინგრა ყველაფერი და იქ რა ვნახე, ამ დარბაზში ერთად შედან კომუნისტებიც, ყველა პარტი, ყველა ჯურის პარტიის წარმომადგენლები. კი სამი ქვეყანაში ესე იყო, ხო, და შორის ერთმანეთს ვერ იტანდნენ. მაგრამ აგ რაიმე ან ისა რასაკითხზეც იყვნენ შეკრებილი, მხოლოდ იმ რასაკითხი იყო დამოუკიდებლობაში როგორ გავიდეთ კანონების გზით, არა ხანჯლით, ხმლით და ტანკებით, არამედ კანონებით. რა კანონი მივიღოთ ახლა? აი ამას მე მოსკოვი რა კანონს დაუპირისპირებს? დაუპირისპირებს მე რა უნდა დაუპირისპირო? გესმის, აი გონიერი ხალხი გამგიჟდი და კი ეს კი არ აგინებენ ერთმანეთს ეს ისე. შედან ერთად კომუნისტიც უყოლა და რა ეს ამათაც ყველას ისე რომ დამოუკიდებლო ესაა მთავარი მიზანი, კონცენტრირებული არიან ამაზე და სულ არ იმაშვებიან აგინებენ და აგენტებს არ ეძახიან ერთმანეთს. და აი შედეგიც ის არის ბატონ ჰენრი, ისე გავიდნენ, ხო? ისე გავიდნენ, გავიდნენ, ისე შევიდნენ და ნატოს ისე შევიდნენ რომ. იმიტომ რომ იქ აი კარო ლოჰუსალუს პროგრამა იყო მაშინ ასე იყო ლოჰუსალუს. აქ მე 3-4 სტატია გამოვაქვეგნე რომ ჩამოვედი რა, ყველგან დაიბეჭდა მაშინდელი მაშინ რესპუბლიკაში სიტყვაც დაიბეჭდა ყველაფერი, იმიტომ რომ ნახე გაოგნებული რომ აი მისის მინდოდა რა ქართული მაშინ რომ აი სახალხო ფრონტი ჩვენ ხო იმის იმით სამხედურობით შევქმენით, რა ქვია, ბალტიის ქვეყნების სამხედურობით შევქმენით, მაგრამ იდეაში არა, ეს რაღაც სხვა იმაში ისევ დაპირისპირ მაშინ როცა ამ სახალხო ფრონტში უნდა გაერთიანებულიყო ყველა პარტია, ყველა ისა და ერთ
ერთიანი ძალით, თქვათ აი გონიერი არადაპირი ჩხუბით და რაღაცით, რაღიმით გავსულიყავით როგორც ბალტიის ქვეყნები. არა, ჩვენთან სხვა ის იყო. მაგრამ ჩემი ის არ გამოვიდა, ამიტომ შევეშვი რა ამ პოლიტიკას საერთოდ და აღარ ახერხებ ცურვაზე. ხო, გადავედი ცურვა ხელფეხი, იმიტომ რომ ხელფეხი შეკრული ბა. და აბა რა ვქნა? ეს რაღაცაა ქართული მენტალობის გამოხატულება, ეს ხელფეხი. ამირანის ხელფეხი შეკრული იყო აშის ბავში ატაშებში შეკრული ყავს და სუ და ვენც ესე ხელფეხი შეკრული ცურა და დარდანელი გადაცურეთ. კი, ხო. ეხლა რომელის სრუტის გადაცურვას აპირებთ კიდე? რა, ეხლა უკვე ეს ლამანში იყო ოცნება. ნუ ბოსფორის გადავცურე მე, მაგრამ ლამანში სრუტა იყო ოცნება, მაგრამ ვერ ეხლა 70 წლის უკვე წელს ხვდები და უკვე შეიძლება უკვე იმიტომ რომ ერთი რო გაჩდე სპონსორი ალბათ ერთი ორი წელი მაინც დამჭირდება რომ მომზადდები ეს რომ შეიძლება იმიტომ რომ უკვე ამოვარდნილი ვარ იმენა კარგი მე მინდა წარმატება გისურვოთ ბატონო ჰენრი ნამდვილად თქვენ აი თუნდაც იმით აი ამ ხელფე შეკრული ცური და იმ კოლხური და ქართული რაც შექმენით ყველა პოპულარიზაცია გაუწიეთ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბევრს გაუჩნდა ვიცი მთელი სკოლა არ ვინც უკვე ცურავს ესე და მაგრამ ლაგუნები რომ გადაცურავენ და გადმოცურავენ ხელფე შეკრული კარგი არის ასევე იმ დარდანელის გადაცურვაც მახსოვს ორჯერ იყო თქვათ ორჯერ მოახერხეთ ესე რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის სახელი იყო მე მინდა უკვე მიუახლო და ჩვენი გადაცემა ფინალს მადლობა გითხრათ თქვენ მე მინდა მადლობა უთხრა ყურადღებისათვის ჩვენ მაყურებელს რომელიც 1 საათი აქ გვისმენდა და გადავღალეთ ჩვენი ამ კამათი და პოლემიკით მაგრამ თავარი მაინც ეს არის ალბათ აი რა ესე იგი დასკვნა გამოვიტანოთ თქვენი საუბრიდან რომ თავარი არის გადავდოთ გვერდზე ეს წვრილმანი ამბიციები აი ესეთი წვრილმანი ეგოიზმი და უფრო აი სახელმწიფოებრივი ხედვა გქონდეს დამეწონეთ ამით უფრო წარმატებული იქნება თვითეული ცალსალკე და ყველა წარმატებული ვიქნებით ერთად იმიტომ ზალა ერთობაშია და ეს არ არის ლიტონის სიტყვები ეს არ არის თქვათ ისე ნათქვამი ჰაერზე ეს ძალიან ბევრი ქვეყნის გერბშია ძალიან ბევრი ქვეყნის ლიტერატურაში თუ ფოლკლორშია აი ეს ერთიანობის სიმბოლო და მართლაც თუ გადარჩება საზოგადოება სახელმწიფო თუ კაცობრიობა ეს ზუსტად ერთიანობა გადაგვარჩენს და მთავარი ჩვენი ამ გადაცემის მთავარი არის ის არის რომ ძალაუფლება გქონდეს ხალხ და ესე გემშვიდობებით მე ნუგზარ ბარდაველიძე და ჩვენი დღევანდელი სტუმარი ბატონი ჰენრი კუბრაშვილი რეკორდსმენი სპორტსმენი ხო როგორ თვითონ მთხოვა რომ აი ესე გავამაცხადეთო მომავალ შეხვედრამდე გთხოვთ ვისაც გაქვთ საშუალება შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ზე გაიზიაროთ მოიწონოთ ჩვენი გადაცემა და ასევე სხვებსაც ურჩიოთ იმიტომ ჩვენ საუბრობთ იმას რაც მიგვაჩნია რომ ის არის ქვეყნისთვის აუცილებელი კარგად, მადლობთ ყურადღებისათვის.